ძალიან რთული საშოვნელი იყო ეს მანქანა. ნამდვილად ეგრეა, ძალიან რთული საშოვნელი იყო. დიდი ხანი ვეძებდით ამ ავტომობილს, კონკრეტულად ამ ფერს. მაგას მე ვიტყვი, მოყვები რა, ცოტა უნდა მოყვე. მოყევი. SLR McLaren, Mercedes SLR McLaren ჯერ ხო ნამდვილი მანქანა არის არაჩვეულებრივი, რომელიც რთული საშოვნელია ნამდვილიც. საკოლექციო მოდელი კიდე უფრო რთული საშოვნელია. 1.18 თუ გინდათ, ანუ 1.18 მასშტაბის. კი. აქვს CMC-ს, რომელიც ლიმიტედია. ლიმიტირებული. ღირს 2000 დოლარი. და აქვს კიდე მაისტოს, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ბრენდია. ბევრი კოლექციონერი არ აღიარებს ხოლმე მაისტოს რა. სათამაშოს ვიდი აქვს, ესე იძახიან, მაგრამ მაისტოს აქვს გამოშვებული მოდელები, რომლებიც იშვიათია. კი. და მაისტოს აქვს გამოშვებული რამოდენიმე ფერში. კი. ეს არის ლურჯი ფერის, რომელიც 60 დოლარი ღირს, იაფია 1.18-ისთვის. არის ვერცხლის ფერი, რომელიც არ იშოვება, 1.18-ია ისიც და 300 დოლარი ღირს. იმიტომ რომ ვერცხლის ფერია. კი. და კონკრეტულად ვერცხლის ფერზე არის გართულება და მაგიტომაც ფასიც. ხო და ეს კიდე არის ავტოარტის გამოშვება. ავტოარტს აქვს ჩვეულებრივი გამოშვება, რომელიც 60 დოლარიდან იწყება და 200 დოლარამდე ადის. და მე საბედნიეროდ ჩამივარდა განსაკუთრებული მოდელი. ლიმიტირებული. ლიმიტირებული არ არის. ანუ ეს არის გამოშვებული, სად არის ამის ის? კოლოფი? ხო. აგერ. თავსახური. ამას აქვს, აი ნახე, აი ესეთი სტიკერი აქვს. ვაჩვენებ. ლურჯი სტიკერი, რომელიც ეს გამოიტანეს გამოფენაზე 2004-ში და აწერია კიდევაც რაღაცა, მოიცადე international რაღაც აწერია. ავტომობილი International 2004. ამ გამოფენაზე რო გამოიტანეს, ავტოარტმა დაამზადა ამ საგამოფენო მოდელის ეს საკოლექციო მოდელი, რომელიც თურმე გავარკვიე, რომ eBay-ზეც არ იშოვება, არც არ იშოვება და დახურულ აუქციონებზე იყიდება. და მაგიტომ მადლობა იმ ადამიანს, რომ ეს გამოიტანა გასაკეთებლად. ანუ იშვიათზე იშვიათი არის რა.